თბილისის მერიამ და ქართულ ამერიკულმა უნივერსიტეტმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. დოკუმენტის თანახმად ხელი შეეწყობა ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეების მიერ სამეცნიერო პრაქტიკული ნაშრომების შექმნას. გაუ სტუდენტების მიერ კი მერიაში პრაქტიკული სასწავლო კურსის გავლას და მუნიციპალურ კულტურულ საგანმანათლებლო პროგრამებში ჩართვას. დღესვე ქალაქის მერი სტუდენტებს და ლექტორებს შეხვდა და მერის მიმდინარე და სამომავლო პროექტებზე ისაუბრა. Თანამშრომლობთ სტუდენტთა პრაქტიკის და სტაჟირების ნაწილში, ისევე როგორც უნივერსიტეტი დაგვეხმარება სხვადასხვა სახის კვლევების განხორციელების პროცესში, როგორც მე წინასაარჩევნოდ დავპირდე უნივერსიტეტის ადმინისტრაციას და სტუდენტებს, მათ შევხვდი დღეს და ვესაუბრე იმ მდგომარეობაზე, რაც ჩვენ თბილისის მერიაში დაფლა და იმ პროექტებზე და პროგრამებზე, იმ რეფორმებზე, რასაც ჩვენ ჩვენ ყველა თბილისში ვცხოვრობთ და გვაღელვებს მისი განვითარების საკითხი. გვიხარია, რომ ჩვენ სტუდენტებს უშუალოდ ქალაქის მთავრობის და განვითარების პროცესში ჩართვის საშუალება ექნებათ. რა თქმა უნდა, მერის მხარდაჭერა ჩვენთვის მნიშვნელოვანია.